Narkotikების გადატანის ბრალდები დაკავებული ქართველების სამსახველი კადრები დღეს პირველად სააგენტო როიტერმა გააგრძელა. Კადრებიდან ჩანს, თუ როგორ მიიყვანეს ბაბუცა გორდაძე სატვირთო მანქანით გამწესრიგებელ სასამართლო პროცესზე. დღევანდელ სასამართლოს Amnesty International-ის წარმომადგენელიც ესწრებოდნენ. ახალი დეტალები მალაიზიაში დაკავებული ბაბუცა გორდაძის და დარეჯან კოხტაშვილის საქმეზე. ანით ამაზეშვილის სიუჟეტში. Malaysia-ში ნარკოტიკების გადატანის ბრალდებით დაკავებული ბაბუცა გორდაძის კადრები დღეს პირველად სააგენტო როიტერმა გააგრძელა. Სატვირთო მანქანით ბაბუცა გორდაძე საბაჰის პროვინციაში გამწესრიგებელ სასამართლოს ხდომაზე მიიყვანეს. Amnesty International-ის წარმომადგენლებმა სპეციალური ბრიფინგიც გამართეს, სადაც იურისტებმა აღნიშნეს, რომ ამ დროისთვის გამოძიებას ბაბუცა გორდაძის და დარეჯან კოხტაშვილის ბრალეულობის დამადასტურებელი არანაირი მტკიცებულება არ გააჩნიათ. არსებითი საქმის განხილვა დაკავებული ქართველების საქმეზე ექსპერტიზის დასმის შემდეგ სავარაუდოდ იანვარში გაიმართება. Მართება. Ქიმიურმა ექსპერტიზამ უნდა დაადგინოს რა ჯგუფის და რა რაოდენობის ნარკოტიკები გადაჰქონდათ ბაბუცა გორდაძეს და დარეჯან კოხტაშვილს მალაიზიაში. ჩვენ ჰქონდა ყველაზე კვალიფიციურ ადვოკატებთან კონსულტაციები, შეხვედრები, მათი პირობების გაცნობა, ასევე ჩვენი შეთავაზება და საბოლოო ჯამში ჩვენ მოახერხეთ და უზრუნველყოთ იმას, რომ ეს ადამიანები დაცვით იყვნენ წარმოდგენილების სასამართლო პროცესში. დაკავებულ ბაბუცა გორდაძეს და დარეჯან კოხტაშვილს პროკურატურის და საგარეო უწყების წარმომადგენლებით შეხვდნენ. ქართულმა დელეგაციამ მალაიზიის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს და იქაურ სამართალდამცავებს ყველა ის მტკიცებულება გადასცა, რომელიც საქართველოს მხარეს გააჩნდა. ჩვენ ყველა ჩვენს ხელთ არსებულ ბერკეტს ვიყენებთ. Თუ როგორც დიპლომატიურს, ისე იურიდიულს, იმისათვის, რომ ჩვენ ამ პირებს შესაძლებლობა მივცეთ თავიდან აიცილონ მალაიზიის უმაღლესი სასჯელი, რომელიც არის გათვალისწინებული სამწუხაროდ გარანტია შედეგებზე, რა თქმა უნდა, არა გვაქვს, იმდენად რამდენადაც ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მალაიზიის სასამართლოს მიერ მისაღები გადაწყვეტილება. მასალებს შორის, რომელიც ქართულმა მხარემ მალაიზიის პროკურატურას გადასცა ბაბუცა გორდაძის მეუღლის ელდარ დავითიანის აღიარებითი ჩვენებაც არის. საქართველოში დაბრუნებულმა ელდარ დავითიანმა ქართულ სამართალდამცავებთან დაადასტურა, რომ არც მისმა მეუღლემ და არც დარეჯან კოხტაშვილმა ნარკოტიკების შესახებ არაფერი იცოდნენ. ქართული მხარე იმედოვნებს, რომ დაკავებულებს ეს ჩვენება დაეხმარებათ. დარეჯან კოხტაშვილის საქმის მოსმენად 13 დეკემბერს არის დაგეგმილი. ბაბუცა გორდაძე და დარეჯან კოხტაშვილი ნარკოტიკების გადატანის ბრალდებით მალაიზიაში 25 ოქტომბერს დააკავეს. მალაიზიური კანონმდებლობით კი ეს დანაშაულის სიკვდილით ისჯება. ბოლო წლებში ამ ბრალდებით ქვეყანაში უცხოეთის 100-ზე მეტი მოქალაქე ჩამოაღჭვეს.